ნამდვილად საქართველოს ახალი კლინიკა დუშეთში მიხეილ სააკაშვილი დღეს დუშეთის რაიონში იმყოფებოდა, სადაც ახლად გახსნილი მრავალ პროფილური საავადმყოფო დაათვალიერა და ადგილობრივ მოსახლეობაში შეხვდა. დუშეთის მცხოვრებლებს ამ კლინიკაში ყველა სახის სამედიცინო დახმარების მიღება შეუძლიათ. ახალი კლინიკა GPI Holding-მა ააშენა. ნინო ბანცური დღეს დუშეთის რაიონში ახლად გახსნილ საავადმყოფოში დაიბადა. თუმცა მის დაბადებამდე ბავშვის დედა კლინიკაში მიხეილ სააკაშვილის სტუმრობას ელოდებოდა. კლინიკის დათვალიერების შემდეგ პრეზიდენტი პატარას დაბადებას დაელოდა და ახალშობილი პირადად მოინახულა. მიხეილ სააკაშვილმა კლინიკაში დაბადებული ყველა ახალშობილი მოინახულა და საჩუქრები გადასცა. პატარა ნინო ბაცურის დაბადება ბავშვის ბებიას კლინიკის ეზოში პრეზიდენტმა ახარა. დიდი მადლობა. ტელევიზორში ვიყურებ თქვენ წარმატებას. ჩემ წარმატებას რა შუაში თქვენი შვილი გაიბადა. ჩემთვის მეხუთე შვილიშვილია ეს. და მისი დაბადება მომცნო პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა ძალიან გამეხარდა. დუშეთის რაიონში ახალი სამედიცინო დაწესებულების დათვალიერებისას პრეზიდენტი ადგილობრივებს გაესაუბრა. სიამაყეთ უყურებდი, აი თქვენ გამოსვლებს, თქვენ შეხვედრებს ამერიკაში და ისეთი იმედი გვაქვს, რომ ჩვენ საქართველოს ეხლა უფრო მაგარი იქნება. ჩვენ დუშეთში ძალიან ბევრი რაღაცა გაკეთდა და ერთი აი ჩვენ ერთად ვაშენოთ ეს ჩვენი პატარა დუშეთი. დიდი მადლობა თქვენ და თქვენს გუნდს ასეთი სიკეთისთვის. ვილოცავ წარმატებულ ვიზიტს. აი ეს ავადმყოფო ჩვენთვის იყო სასიცოცხლო მნიშვნელობის, იმიტომ რომ ჩვენ ბენეფიციარების თბილისში ჩაყვანა გვიხდებოდა და ძალიან ვწვალობდით ტრანსპორტი ყოველდღე მოვლელი და ამ ავადმყოფომ მომცა მე იმის საშუალება, როგორც ხელმძღვანელს, რომ ჩემი ბენეფიციარების აბსოლუტურად სულ ყველა არის GPI-ში დაცვა. დუშეთის რაიონის ახალ კლინიკაში თითქმის ყველა სახის სამედიცინო მომსახურების მიღებაა შესაძლებელი. დაწესებულებას პედიატრიული, გინეკოლოგიური, დიაგნოსტიკური და ლაბორატორიული განყოფილებები აქვს. ადგილობრივები ამბობენ, რომ ამ დრომდე რაიონში მსგავსი სტანდარტების მქონე კლინიკა არ ფუნქციონირებდა, რის გამოც ხშირად დედაქალაქში უწევდათ ჩასვლა. არ იყო გათბობა, არ იყო ცხელი წყალი სამშობიაროში, არ იყო დუშის საშუალება. ეს კომფორტი ნამდვილად არ იყო წინათ და ახლა ეს ყველაფერი არის ნებისმიერი დუშეთის რაიონის მაცხოვრებელისთვის მნიშვნელოვანი. არსებობდა ძველი საავადმყოფო, რომლის შესაძლებლობები იყო ძალიან შეზღუდული და მისი რეაბილიტაცია განხორციელდა და სრულად აღიჭურვა თანამედროვე აპარატურით. მშობიარობა უფასოა პრაქტიკულად ყველასთვის დუშეთის საავადმყოფოში, იმიტომ რომ სადაზღვეო პროგრამებთან ერთად მუშაობს ადგილობრივი მუნიციპალიტეტის პროგრამაც. ჩვენი ამოცანაც ეს არის, რომ მომსახურება ყველა რაიონში, ყველა მოქალაქისთვის გახდეს ხელმისაწვდომი და გახდეს ხარისხიანი. კლინიკა ერთი თვის წინ გაიხსნა. ამ დროის განმავლობაში საავადმყოფოში 20-მდე პატარა დაიბადა და მას 1500-მდე პაციენტმა მიმართა.